Dacă საქართველო არსებობს როგორც ძლიერი სახელმწიფო, მიუხედავად გადატანილი პოლიტიკური თუ ეკონომიკური სიძნელეებისა და ეს მიხეილ სააკაშვილის შვიდწლიანი მართველობის დამსახურება, ასე აფასებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე საქართველოს პრეზიდენტის მოღვაწეობას. Იყო რთული პერიოდი და რუსეთ-საქართველოს ომი, ეკონომიკური კრიზისი, მაგრამ მოსახლეობა დღეს ოპტიმისტურად უყურებს საქართველოს მომავალს, აცხადებს დავით ბაქრაძე. Ეს იყო ალბათ ძალიან რთული და წინააღმდეგობრივი 7 წელი საქართველოს ისტორიაში, ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე ედგა ეს ქვეყანა. Ჩვენ გავიარეთ რუსული აგრესია, გავიარეთ ეკონომიკური კრიზისი, გავიარეთ ძალიან ბევრი სირთულე, მაგრამ ალბათ მთავარი შედეგი 7 წლიანი პრეზიდენტობის მიხეილ სააკაშვილის არის ის, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა, დღეს საქართველო არსებობს როგორც სახელმწიფო. Დღეს საქართველო არსებობს როგორც ძლიერი სახელმწიფო, სახელმწიფო რომელიც ვითარდება და სახელმწიფო სადაც ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი შვილები იცხოვრებენ უკეთესად, ვიდრე ჩვენ ცხოვრობდით მათ ასაკში.